სააგენტო ინფოცხრა ჟურნალისტებზე განხორციელებულ ზეწოლასთან დაკავშირებით განცხადებას არცელებს. ინფოცხრის ჟურნალისტებზე ძალადობის და დევნის ფაქტებმა სისტემატიური ხასიათი მიიღო. მიუხედავად სამართალდამცავი ორგანოებისადმი არაერთგზის მიმართვისა აღნიშნული ფაქტები რეაგირების გარეშეა დატოვებული. სახელმწიფო ორგანოების უმოქმედობა დაუშვებლობის განცდას ბადებს თავისუფალი ჟურნალისტების წინააღმდეგ მოქმედ მოძალადე პირებში, რაც მათ ახალი დანაშაულის ჩადენის სტიმულს აძლევს. აღსანიშნავია, რომ ხშირ შემთხვევაში მოძალადეები სახელმწიფო მოხელეები არიან, ვინაიდან საქართველოს ხელისუფლება უძლურია დაიცვა ჩვენი ფლებები მოგმართავთ ქართულ და საერთაშორისო საზოგადოებას თხოვნით, რათა დააფიქსიროთ თქვენი აზრი საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის მიმართ განხორციელებულ ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით. ნათქვამია განცხადებაში.